გამარჯობათ მეგობრებო. ეს გახლავთ გადაცემა მეგობრობის დღიურები. მე კი რასაკვირველია მისი წამყვანი ნინო ადამაშვილი ვარ. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ადამიანი, რომელიც ვფიქრობ აბსოლუტურად ყველას უყვარს, ბატონი სოსო ნარიმანიძე. სოსო, როგორ ხარ, შემოსაყვარებელი? ძალიან კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? არა მიშავს და მე მინდა რამდენიმე კითხვა დაგისვა და მე მინდა რომ მე და შენ აი ერთი ჯიგრული რამე ისეთი ლოთიანი რომ ვიმღეროთ თანახმა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგად იქნება. მე მინდა რომ ერთი კიდე რამე ვთქვა, რომ ჩემი საქართველო ყოველთვის გაცოცხლდება, ყოველთვის ლამაზი იქნება და ეხლა ვიწყებთ ჩვენი თბილისის გალამაზებას და გაცოცხლებას. მე მინდა რომ უღრმესი მადლობა გადავუხადო რესტორან ხეივანს და მის დამფუძნებლებს ქალბატონ მალუს და ბატონ მახოს იმისთვის, რათა დღეს გვიმასპინძლეს. შევიდეთ შიგნით და ნახოთ რა იქნება. ძალიან დიდი მადლობა. გაგიმარჯოთ, დაგლოცავთ ყველას. გუშინიყო პეტრე პავლოვა და მოგილოცავთ. პეტრე პავლოვის დღესასწაულს. სოსო, შენ მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო იმისთვის, რომ მოხვედი, მიიღე მონაწილეობა და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა რესტორან ხეივანს და მის დამფუძნებლებს, ქალბატონ მალუს და ბატონ მახოს. ერთი ისტორია მინდა გავიხსენო სოსო შენთან დაკავშირებით. ანუ შენ როდესაც გამოდიოდი ერთ-ერთ წარმატებულ პროექტში, სადაც რომლის ფინალისტიც ხარ და ეს ყველა მიცის, მე მახსენდება ერთი ესეთი ისტორია. მე მაგ დროს ვიწექი სამშობიარო სახლში, ვაჩენდი ჩემს რიგით მეორე შვილს, ჩემს ვაჟიშვილს ნიკოლოს და მე მახსოვს ოვაციები, როდესაც ანუ მთელი სამშობიარო, ანუ სამშობიაროს პალატაში ჩართული იყო ამ პროექტის ფინალი, სადაც წდებოდა შენი გამარჯობა არ გამარჯობის საკითხი და მე მახსოვს რომ ქალბატონები რომლებიც მშობიარობდნენ, ანუ ექიმებს ისინი ვერ შეყავდათ სამშობიარო ბლოკში, იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ რომ ჩვენ ველოდებით იმას რომ ნახოთ როგორ გამოიმარჯვებს სოსო ნარიმანიძე. ფაქტიურად შენ დაეხმარე მშობიარე ქალბატონებს აი ამ სამშობიარო ტკივილების დაძლევაში, თუ როგორ თქვა, აი მართლა საოცარი ფაქტი იყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან უყვარხარ. მართლა საოცარი ფაქტი იყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან უყვარხარ შენ მაყურებელს. და მე ერთ რამეს ვიტყვი კიდე, რომ ისევის სოსო დავჭი, ისევის კაცობა და სიყვარული დამრჩა და ეხლა უკვე დავიწყებთ სიმღერების ჩაწერასაც, ტელევიზიებში გასვლასაც, იმიტომ რომ ეს რომ არ გავაკეთე, ეს არის ჩემი ბრალი. იმიტომ რომ ჩემი სიყვარული და სიკეთე ჩაქრა და არ ჩაქრება. სანამ მე ცოცხალი ვიქნებ, სანამ პირში სული მეტგმევა, ჩემი ქართველებისთვის, ჩემი კაი ხალხისთვის ამღერდები კიდეც და მეგობრობა და სიყვარული იქნება. ეხლა იწყება, არ დაიწყება. ქალაქი ცოცხლდება, გაცოცხლდება და იქნება მთლიანი საქართველო. ძალიან დიდი მადლობა ჩემოსაყვარელო. მე მინდა რომ შენ შემოგთავაზო ესეთი რაღაც, რომ მე და შენ რადგანაც ძალიან მიყვარხარ და ვფიქრობ რომ განსაკუთრებული ადამიანი ხარ და მღერი და შენ სიმღერები ყოველას უყვარს, მინდა რომ შემოგთავაზო რომ მე და შენ ვცადოთ რა გამოვა და ჩავწეროთ დუეტი. რა თქმა უნდა, გენაცვალე. მე ვიცი რომ მაყურებელს ძალიან მოეწონება. რა თქმა უნდა, მაყურებელს თუ არ მაეწონა, საერთოდ აღარ გამოვა. მაყურებელს უნდა მაეწონოს და ხალხს უნდა მაეწონოს. აბა ეგრეა. როგორ მიყვარხარ ცნობას ვერ მალა, რაცულობა შენ განაფარული, ბრიდაგინ კიცო არ ხონო ფრისალა, ბრიდაგინ კიცო ეს სიყვარული. ჩემი უბრალო ფიცის არ ჯერა, რიდგაგი ფანტო ეჭვის თფიალი. მიყვარხარ გითხარ ათას ჯერ გითხარ, მაინც არ ჯერა ჩემი თფიალი. აბა ბოთლებულს ვარში გადარე, მე კი ვიქნები ჩამქრალი გეი, ჩემი სიკვდილი თუ გაგახარებს, შენ შემოგევო სიცოცხლე ჩემი, შენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი, შენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი. გულიანკი უცნებას ვისი ვერ ვინდა მიშალი, რაღან უცნება მარდო ჩემია, უცნებით მაინც ვიქნები შენი.
ოცნების მეტი რადამ ჩენია ცხოვრობდე მარტო რა კანონია ამ ქვეყანაზე სულის დარება ვისაც უყვარვარ მე ის არ მიყვარს ვინაც მე მიყვარს არ მეკარება შენი ზაფხული უკვე დამსახურდა ვარდმა დაკეცა თავისი ბრთები შორდები უკვე შორდები შენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი შენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი შენ შემოგელო სიცოცხლე ჩემი ჩაღდება ბურმარი დროს დარება ნამდვილი ჩვენი ძმობის სიყვარული არ გეგონოს ადვილი დუქნები და დუქნები დრედა ხამე გველია ხვანჩკარა და ქაშელი ძმამი ძები მღელია დუქნები და დუქნები დრედა ხამე გველია ჩკარა და ქაშელი ძმამი ძები მღელია Shady.